დაგიბრუნდეთ პიკის ათი პირდაპირ ეთერში FM 104 და 4-ზე გვისმენთ მეგობრებოდა ასევე გვისმენთ და გვიყურებთ რადიო 1.G-ზე სოფო გოდუაძე მოგესალმებით რა თქმა უნდა მაგრამ ამჯერად სტუდიაში არ ვარ მარტო და შემომიერთა ჩვენი კორესპონდენტი მარიამ ჩოჩია მარიამ მოგესალმებით დილამშვიდობისა როგორ ხარ ჩვენს კარგად თავად მადლობა კარგად მარტო არ ვარ ასთავარია ზაზა მიმატოვა დღეს და ასე რომ ყოველთვის მიხარია უკვე სტუდიაში რომ ერთზე მეტი ადამიანია აბა გისმენთ რა ამბავზე სასაუბროთ შემოგვიერთდი ახლა ჩვენ. რა ამბავზე სასაუბროთ შემოგიერთდით და უკვე ეცოდინება ჩვენს მსმენელს, იმიტომ რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში ტელევიზიებით თუ რადიოს საშუალებით ისმენდნენ ევროპის დღეების გახსნა იყო რიყის პარკში, სადაც თავი მოიყარა უამრავმა ადამიანმა, იქ იყვნენ პოლიტიკოსები, მომღერლები, მსახიობები, ბავშვები, უბრალო მომაკალაკეები და სხვადასხვა მე თვითონ არ ველოდი იმდენი ადამიანი იყო იქ მისული და ეთყობა მზად ვართ ევროპისთვის ნამდვილად. ნახე როგორც პატარა ბავშვები 6, 5, 4 წლის ალბათ ყველაზე პატარა ვინც იყო, ასევე ნახე უფროსები 75 წლის ადამიანიც კი ნახე, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. მანამდე კი მოვუსმინოთ პირველ რიგში ევროკავშირის წარმომადგენლების კომენტარს, შემდეგ დაუბრუნდეთ ეთერში და კიდევ საინტერესო ამბებს მოგიყვებით. This stand ეს არის ევროკავშირის სასამართლო მისი სტენდი, ეს არის ევროკავშირის ოჯახი, შეიძლება ითქვას. ჩვენ ეს ადამიანებს ვხვდებით, ვესაუბრებით ჩვენ მანდატის შესახებ, ჩვენ ვარ ეს საერთაშორისო მისია, ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს ადმინისტრაციულ საზღვრის გასწვრივ, ჩვენ ძირითადი ნაწილი არის მონიტორინგი, ანუ მონიტორინგის საწარმოები და შემდეგ ამ ინფორმაციას ანგარიშებს სახით გაწვრივ ბრიუსელში, ევროკავშირის ქვეყნებს ვაწვრივ ამ ინფორმაციას, ჩვენ გვაქვს ბროშურები, ამას ვარიკებს, აგრეთვე გვაქვს კითხვარი, ბავშვებს და დიდებს კითხვის ჩვენ რაც არ გიქნათ ეს არის აი პასპორტებივით არის და ქვეყნების დროშები და ამ სტენდებზე ყველგან მიდიან და ბეჭედს უტყავენ და შემდეგ როგორც ვიცით იქ პრიზებს აძლევენ ყველა ბეჭედს თუ შეაგროვებენ მე ვარ ნინო სუფიტაშვილი ჩემი ჰენდერ პრეს ოფიცერი ევროკავშირის სამკერვო მისიაში ჯონი არის ჩვენი სპიკერი ჯონ დურნინ და არის ანუ მისიის მთავარი სპიკერი აი დაგვირიგეს ესეთი ბუკლეტები და აქ უნდა კარვები არის დადგმული ყველა კუთხის ევროპის ქვეყნების უბრალოდ და ჩაგვირთან ბეჭდები და შენ პრიზებს მოგცემა დაუბრუნდით ეთერში და მე მინდა რომ სმენელსაც თხოვ დაგვირეკოს და გვითხრას ესეთი გამოკითხვა ჩავატაროთ. რა არის თქვენთვის ევროპელობა? რას ნიშნავს ევროპელობა? თუმცა სანამ სმენელი დაგვირეკოს, სოფო შენ შეგეკითხები, რას ნიშნავს შენთვის ევროპელობა? იცი რა არის? ყოველთვის ევროპელობა ჩემთვის რატომღაც ასოცირდება სულ წესრიგთან, წესრიგთან ქუჩაში, თუნდაც საკუთარ სახლში და საკუთარ პიროვნებაში, რაღაცა შინაგანი კულტურის უფრო აქტიურ გამოვლენასთან. და ეს რა თქმა უნდა ჩვენ ქართველებს არც არასდროს არ გვეკლდა, არ ვიცი რაღაცა მიზეზები არის გამოც ცოტაოდენ ფორმით ვიცვალეთ სახე და იმედი მაქვს რომ ნელ-ნელა დაუბრუნდებით ისევ ამ ადამიანურ უნარჩვევებს და კულტურულად მოვიქცევით, თორემ კულტურა ზოგადად რომ არ გვაკლია, ეს ფაქტია, არაჩვეულებრივი კულტურა გვაქვს ჩვენ, მაგრამ აი ქცევის კულტურა ცოტა გვაკლია და მე მინდა რომ ამაში ძალიან გავდეთ ევროპელებს, გავდეთ წესრიგში. ძალიან კარგი, მეც გეთანხმები, ამაში ნამდვილად კარგი იქნება რომ გავდებს ევროპელებს. სანამ სმენელი დაგვირეკავს ამ თემასთან დაკავშირებით, მანამდე მე კიდევ მოგიყვები რა ხდებოდა გუშინ. სხვათაშორის ვიზარი ლიბერალიზაცია უკვე მოხდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბავშვებისთვის მოხდა ვიზარი ლიბერალიზაცია. გუშინ ურიგებდნენ ბავშვებს რაღაც პასპორტებს, ასე ვთქვათ. და ისინი უნდა მისულიყვნენ ყველა ქვეყნის წარმომადგენელთან, იქ პატარა კარვები იყო, სადაც იყვნენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები და ყველა ქვეყანა უტყავდა მათ რაღაც კითხვაზე პასუხის გაცემის სანაცვლოდ თავის ვიზას. და ბოლოს უკვე თუ შეაგროვებდა ყველა ქვეყნის ვიზას ბავშვი, ის დასაჩუქრდებოდა. ძალიან ისეთი ის იყო, ბავშვები გახარებულები იყვნენ ამ ფაქტით და წარმოვიდგინე ნამდვილად რომ მოხდეს ეს ამბავი, რა დაემართება სრულიად საქართველოს. მივესალმები სმენელია, მე მგონი ხაზე, ხო? გამარჯობა, დიმემშვიდობისა. მოგესალმებით. მას იკეთე მოგწერ და მშვიდობა. მე ერთი წელიწადი გახდი გერმანიაში სასწავლებლად ოპერის ვიზიტზე. იქ და ჩამოვიდი, სულ ვიზახდი იმას, რომ ყველა ქართველმა უნდა გაიაროს ერთ წლიანი სტაჟირება
გერმანიაში. ცხოვრების. რა არის წესრიგი? ერთი წელი ახლა საკმარჟერ არ მგონი ორი წელი. კი, ნამდვილად გერმანია ალბათ ამ კუთხით ყველაზე გამორჩეულია წესრიგის სწავლა თუ გვინდა, ნამდვილად არ იქნებოდა ურიგო რომ დასწრებდა. განსაკუთრებით პუნქტუალობა ნამდვილად სასწაულია ჩვენს ერს. კარგად ბრძანებოდეთ, კიდევ ერთი მსმენელია, მოგესალმებით. გამარჯობათ. ძალიან კარგი თემა წამოსწიეთ წინ. ქართველებს ჭირდებათ ევროპელობა. მარტო იმით კი არა, რომ ცხოვრების წესი გაიგონ, როგორ უნდა იცხოვრონ ახალგაზრდებმა. ეკონომიურობა უნდა ისწავლონ, წესრიგი გერმანული სიზუსტე, ბრიტანული თავმოყარეობა, თავდინჯობა. და ეს რა ქვია, სიზუსტე გერმანიაში გახდით 82 წელში. საფრანგეთში გახდით 2003 წელში. და მომეწონა იმათი რა. გერმანიაში როცა სტუმრად მივედით დოქტორ ლუფტის ოჯახში, ცოტა გვიან იყო და საყვედური გითხრა, რატომ არ დამირეკეთ, მე თქვენთვის ულუფა აღარ ამაქვსო. მაგრამ აღდგომა მოდიოდა და იმდენი ნამცხრით გაგვიმასპინძენო, ჩვენ ვერ მოვაწყობდით ამდენს. ჩემი ფრანგირძალი გაოცებული იყო, როცა საქართველოს ჩამოდიოდა, ან ქორწილს დაესწრებოდა, ან გასვენებას და ამდენი საჭმელის გადაყრას უყურებდა. იქ ყველაფერი გრამებით არის გაწონილი, ამიტომ ფულიც კარგად აქვთ იმას შემონახული და კარგადაც ცხოვრობენ. მინდა რომ აი ეს წესი შემოვიდეს საქართველოში, მე მგონია ბევრ სოფელში და ქალაქში რაც დაბანის პრობლემა აქვს ადამიანებს და იქ ყველასაც მოწყობილი ეს პირველადი მოხმარების ყველაფერი. დიახ. ასე რომ ამით უნდა მიუბაძოთ. დიახ, დიდი მადლობა. საერთაშორისო, აი მარი, თუ შეიძლება ვიტყვე, კარგად ცხოვრებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა მნიშვნელობით ხო შეგვიძლია ეს გავიგოთ. აი სკანდინავიის ქვეყნებში მაგალითად ადამიანები, რომლებიც არიან შეძლებულები, ამაზე საუბარი ითვლება ძალიან დიდ სირცხვილად და ამით თავმოწონეობა და აი ჩვენთანაც თუ კი ასეთი რამ მოხდება, ადამიანები, რომლებიც გარკვეულ წარმატებას მიაღწევენ, ფინანსური იქნება ეს თუნდაც კარიერული, ამას ნუ მოახოვენ სხვებს თავზე, იმიტომ რომ გასაგებია თუ კი რაღაცაში შენ ივარგე, ეს ისედაც სასიამოვნოა და ამ თავმომწონეობა უბრალოდ არ არის საჭირო, იმიტომ რომ მე ამას მოყვება ხოლმე რაღაც დისკუსიები და ძალიან უსიამოვნო საუბრები. მსმენელია კიდე ხაზე? მსმენელია, როგორც ვიცი ხაზე, მაგრამ მანამდე ერთ ჩანაწერს უნდა მოусმინოთ, თორე ვერ მოვასწრებთ. მინდა გითხრა, რომ უკვე გითხარი, კარვები იყო, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ამ კარვებში და მათ წარმოადგენელი ჰქონდათ მათი ქვეყნისთვის დამახასიათებელი რაღაც კულტურის ნაწილი. მოусმინოთ, აბა რაღაც ნაწილი მაინც მოახერხე და ჩავწერე. ჰაიდეთის ხუთხეს წარმოვადგენ ჩვენ. ამ წუთას მიმდინარეობს საუთმე გზაფენით მოსიარულეს დაიცავ ზებრა ხაზი აქცია. აქ ხატავს ევროპის ხების მარგლებში ზებრა ხაზს, რომ შემოქმედებით მიდგომა გაუჩნდეთ ბავშვებს ამ კულტურის მიმართ და ამასთანავე დაამახსოვროთ ზებრა ხაზი, ეს არის საგზაო ნიშანი, რომელიც საოცრად უნდა დაიცვას როგორც სკოლმა, ასევე ქვეითმა. სკოლმა იმიტომ რომ გადაუთმოს ქვეითს და ქვეითს იმიტომ რომ გადაიაროს ამ გამოყოფილ ადგილზე. როგორც ხედავთ, სხვადასხვა ასაკის ბავშვები მონაწილეობას ღებულობენ და ხატავენ მათ წარმოდგენაში, რას ნიშნავს ზების უსაფრთხოება, როგორ დავიცვათ გზა. შემდეგ ეს ბავშვები დაჯილდოვდებიან შვედეთის საელჩო და აგრეთვე წარმოდგენილი იყო შვედური მუსიკალური კონცერტი. ჩვენ ვართ დიდი ბრიტანეთის საელჩო, ჩვენ წელს აღნიშნავთ შექსპირის გადაცვალებიდან 400 წელს, ასევე საქართველოსი წელს აღნიშნება შოთა რუსთაველის დაბადებიდან 850 წელი. შესაბამისად ჩვენი თემა არის წელს შექსპირი და რუსთაველი. გვაქვს ვიქტორინა კითხვარი, გვაქვს სხვადასხვა პრიზები, რომლებიც შექსპირთან და რუსთაველთან არის დაკავშირებული. ესპანეთის წარმოადგენი და წარმოდგენილი არის ესპანური ხამონი, ესპანური სუვენირებია წარმოდგენილი. ჩვენი ესპანური ცენტრი არის კარმენი და წარმოდგენილია სახელმძღვანელოები და გათამაშება გავაკეთეთ ვიქტორინის სახით. კითხვები იყო ესპანეთის შესახებ და ერთი კითხვის გაცილის სწორი პასუხის შემთხვევაში ჩუქმედით, ესე იგი მეთი ტურონით ესპანური ტკბილეულობა არის და ნუ ასევე ვაგემოვნებით ხამონს, რასაკვირველია. ეს გახლავს ჩეხეთის რესპუბლიკის საელჩო და ასევე ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასის ყოფილება, სადაც წარმოდგენილი არის ჩვენი ორგანიზაციის მიერ განხორციელებული და მიმდინარე პროექტები, რომელსაც ფინანსურად მხარს უჭერს ჩეხეთის განვითარების სააგენტო. ეს პროექტები გახლავს ჯანდაცვის და სოციალურ სფეროში. ეხება ონკოლოგიას, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებს, კონკრეტულად აუტიზმის საკითხს და შეგიძლიათ გაეცნოთ აი ამ მოცემულ ბროშურებს. ჩვენ ვართ საბრძნეთის წარმოადგენელი.
წარმომადგენლები, კონკრეტულად ბერძნული კულტურის ცენტრი. აქ წარმოდგენილია პატარა ნაწილი სამწუხაროდ ყველაფერი ვერ წამოვიღეთ. პატარა ნაწილი იმისი თუ ვისი შესწავლა შეუძლიათ ბავშვებს და ნებისმიერ ადამიანს ჩვენი ბერძნული კულტურის ცენტრში, ანუ ენა, ცეკვა, ფილოსოფია, ბერძნული მითოლოგია, ანუ ყველაფერი პრაქტიკულად რაც ეხება ბერძნულ ისტორიას და კულტურას. ეს პატარა ნაკეთები არის ჩვენი ბავშვების. წარმოადგენთ იტალიას, კერძოდ ვართ დანტე ალიგიერის სახელობის კულტურის ცენტრის წარმომადგენლები. აი მიდის ხია გაკეთილი, ხატვაზე ერწვა, მოდელირება. მე იტალიის ნახატავს ვარენცი. მიყვარს იტალია. ჩემი მამიდა ცხოვრობს იტალიაში და უნდა ვესტუმრო. დავბრუნდით ეთერში და ორი მსმენელი გველოდება. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მოგახსოვთ მინდა თქვა ჩვენ კულტურაზე და ევროპილისთვის როგინდა გავხდეთ ევროპელი პირველ რიგში სასაფლაოს მიხედონ. აი ახლა რო ვიწავით აი მიცვალებული დღეს მეორე დღე გახდგომის მეორე დღეს. Ну საშინელება რასტოვებენ იქა რომელი ევროპელი არ გაგიჟდება რომ შევიდე ჩვენ სასაფლაოზე. ძალიან თქვით ან ტელევიზიას, იმიტომ რომ რადიო მაინც იმდენი არის მენს და როგორმე ტელევიზიას დასცენ ამდენი რეკლამები რო არის რაც არ წერდება. აი ეს გაუშვან ხოლმე რო სასაფლაოზე არ მიისლება. ქალი საჭმელები ყველაფერი ყრია იქა, წვანებს წავენ კეიპობენ. ბატონო, ისევ წესრიგის პრობლემასთან მივდივარ. დიდი მადლობა ზარისთვის. მადლობა დიდი, კიდევ ერთი მსმენელია, მოგესალმებით. გამარჯობა. გერმანელებზე მინდა გითხრათ, რომ გერმანელები არიან უაღრესად დისციპლინირებული ხალხი, ჩვენგან განსხვავებით. და ჩვენთან რა შედარება გერმანელებს და ქართველებს შორის? დისციპლინა სისუფთავე ყველაფრით გჯობია ჩვენ. და გერმანელმა როდესაც ოპერაცია გამიკეთა შენნაირ პაციენტს, ჩვენთან დიდი შეხავათები აქვსო, აი ასე მითხრა. ყურის ოპერაცია გამიკეთა და მე განკურნა გერმანელმა, მაგრამ არა ფაშისტმა, გამატყავა ჩვენთან, რომ ანუ მართლა ფაშისტი. კარგი, დიდი მადლობა ზარისთვის. გერმანიელი ლიდერებს ისე როგორც მისაბაძები არიან ნამდვილად. იგივე თუნდაც მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდი რომ ავიღოთ, მიუხედავად ის რომ დაანგრეული იყო და მიწასთან გასწორებული მარტო ბერლინი, მათ ძალიან მალე ზუსტად ამ ორგანიზებულობი დისციპლინით წესრიგით მოახერხეს ისევ ფეხზე დადგომა, რაც ნამდვილად მისაბაძია. და ერთ სიტყვით თუ შეიძლება მარია თუ აი დასასრულისკენ მიდის ჩვენი გადაცემა, ვსაუბრობთ იმაზე რომ ევროპასთან ინტეგრაცია ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია და ბევრის გამსმენია ჩვენი თაობის ადამიანებისგან უფრო პატარებისგან და დიდებისგანაც რომ აი ოღონდაც გაიხსნა საზღვრები და გავიქცევი და ჩემი ფეხი არ იქნება ამ ქვეყანაში. Ну, ვიტყვით მეგობრებო, ასე აუცილებლად წავიდეთ ევროპაში იმისთვის რომ მივიღოთ დაბეჭდილებები, გავიგოთ რაღაც ახალი. რაც თავია მივიღოთ განათლება და სპეციალისტდეთ რომელიმე სფეროში, რაც ევროპაში ნამდვილად ფასდება, მაგრამ აი ეს ყველაფერი ეს ცოდნა, გამოცდილება, მოდით მოვახმაროთ ჩვენს ქვეყანას, ასე რომ დაბრუნდით. გეთანხმები სოფო და მე წეღან გითხარი 75 წლის ბაბუშემ ხვდა თქოს, ხოთაშორის ამ ბაბუს პიკი საათის მსმენელი კარგად იცნობს, ეს არის ომარი ბაბუ, ასე იცნობს. მას პიკი საათის მსმენელი და ყველაზე საინტერესო რაც იყო, ლიტვის დროშა ჰქონდა ლოყაზე მიხატული, ევროკავშირის დროშა ჰქონდა მხრებზე გადადებული და მიიქცია ჩემი ყურადღება მან და ის ჩავწერე და აბა ვნახოთ რას გეტყვის ის რას ფიქრობს ევროპაზე. როგორ არ უნდა მოყვიდე, როდესაც რუსეთი ყველაზე საძიცხაი დაპყრობებს უყოფილა დედამიწის ჯუჯზე, ჩვენი ნომერ პირველი მტერიაო იძახის საქართველოზე. რა დღეში ვარ? მიდის საოცარი ანტიევროპული, ანტიამერიკული კამპანია. ძალიან ცუ დღეში ვარ. მოვედი ალბათ იმიტომ, რომ რაღაცა შეიძლება, რაღაცა უშეთი ერთი ან ლექსი დავწერო ისეთი, რომ რომელიც რაღაცა მოახდინა საწარმოს ხო შეუძლებელია. 64 წელი. დიდაში მსახურობი წავედი ლიტვაში, იმიტომ რომ ვიღაცო ესაცალებელი წავედი, რომ გენერალი გამოსულიყავ და რუსეთს შევძოლებოდი. ჩემი გასველები ხალხო ისწავლეთ, რომ რუსეთი არის ყველაზე საწიწხარი, თუ რამე ერთად ყოფილა მტერი საქართველოს, თუ რამე დაუშავა ყველამ 1000-ში მარტო რუსეთმა დაგვიშავა და როდის გავიდეს ამას ომარი მაღლაქველი. ძალიან საინტერესო ადამიანი იყო ომარი ბაბუ. მთელი დღის განმავლობაში დადიოდა და ხშირად შემხვდა სხვათაშორის. უნდა გითხრათ, რომ გუშინდელი დღე დასრულდა კონცერტით, თუმცა სანამ დღე დასრულდებოდა, მე მოახერხე და ადამიანებს ვკითხე, რას ნიშნავს მათთვის ევროპელობა და რა უნდა მივიღოთ ევროპისგან და რა არ უნდა მივიღოთ. იმიტომ ხშირად არის ხოლმე კამათი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს უნდა მივიღოთ ევროპისგან, ეს არ უნდა მივიღოთ, არ გვინდა ევროპა, გვინდა ევროპა. აბა ნახოთ, რას ფიქრობენ ადამიანები, ვართ თუ არა ევროპა და რა უნდა მივიღოთ მათგან.
პრინციპში ძალიან პოზიტიური მოვლენაა ჩვენთვის, თუკი მენტალურადაც დავემსგავსები გარკვეულწილად ევროპელებს, არასრულად რა თქმა უნდა, არამედ მხოლოდ კარგი ნაწილით და ესეთი ღონისძიებები დაგვაახლოვებს ევროპის ქვეყნებთან, რა თქმა უნდა ძალიან დადებითი მოვლენაც შეიძლება შეფასდეს. მიხარია რომ ევროპის ნაწილად ვიყვებით ჩვენ. ევროპის ნაწილი ყოველთვის ვიყავით ისტორიულად, თუმცა ჩვენი იდენტობა, ჩვენი ტრადიციები ყოველთვის უნდა იყოს დაცული მიუხედავად ამ ევროპის აკელ მისტრაფებისა. მე მაინც მომხევალ რაღაცნაირად ევროპის დადებითი მხარეები დაფუძდეს საქართველოსში, მაგრამ ჩვენი დადებითა ისტორიული მხარე რაც გაგვაჩნია, დით ვამაყობთ, ის ყოველთვის უნდა იყოს ხალხის მხრიდან დაცული და სახელმწიფოს კიდალას აუცილებლად. არ ჩვენ გვაქვს ნაკლები კულტურა ბევრ საკითხებში და ჯაბნით, მაგრამ არ შეიძლება ყველაფერი აი სხვას მიბაძოს. შენი უნდა გაიტანო რატო ევროპა არ უნდა მიიღოს ჩვენგან ის დადებითები რაც ჩვენ გაგვაჩნია. ჩვენი ახალგაზრდობას რო უყურებ ახლა, ყველას აქ აი ევროპის ქვეყნების დროშები მიხატული, კაც არ უნდა ქართული, ეს რა განაკარგია კაც. შენ ჯერ შენი თავი დაიფასე, შენი ქვეყანა დააფასე და მერე ისინიც დაგაფასებ. ისე კარგი ევროპულს რა თქმა უნდა მივიღებ რა. აი ცუდი არ გინდა. ძალიან კარგია, დღეს შემთხვევით მოხდი რომ არ დაგიმალო და ძალიან მიხარია. მნიშვნელოვანია თავისთავად. თუნდაც აი ეს ბავშვები გაეცნობიან ყველა ქვეყნის მაგარი ბუკლეტები სადაც იქნება. რა თქმა უნდა ვართებ. რა თქმა უნდა, სოფო, თუ მეც ფიქრობ რომ ვართ ევროპა, თუმცა გვაქვს აზიის შტრიხები. რა თქმა უნდა, ეს საინტერესოც არის, როცა ორი რაღაც კონტინენტის გასაყარზე იმყოფები და კი, იღებ ორივესგან, თავარია კარგია იყო. ხო, თავარია კარგი, ამაზე იყო ხაზი გასმული ზუსტად, რომ კარგი უნდა ავიღოთ და ცუდი არაო და რა თქმა უნდა, ევროპამაც უნდა აიყოს ჩვენგან კარგი რაღაცები და მე ვთვლი რომ არც არის ამის წინააღმდეგი ევროპა, იმიტომ რომ ხშირად აღუნიშნავს ჩვენი კულტურა და პატივსაც თემს ჩვენს კულტურას, თუნდაც შეთარუსთავლი რომ ავიღოთ, თუნდაც ქართული შემოქმედება. ჩვენ ახლა გვესმის ზუმბა სიმღერა ევროპა თუ აზია, ეს გუშინ გამახსენდა, როდესაც ამ თემაზე მუშაობდი და ეს დაუტოვოთ მსმენელს, ცოტა გამხიარულდება. ჩვენ დავამშვიდობოთ. ქართულად, ევროპულად შესრულებული ქართული სიმღერაა. კი ბატონო. დავამშვიდობოთ მსმენელს. დიდი მადლობა მარიამ, შენ ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის, განწყობის შექმნისთვის. მადლობა ჩვენს თითოეულ მსმენელს დღევანდელ გადაცემაში აქტიურობისთვის და კიდევ ერთხელ 9 მაისი მიულოცოთ ვეტერანებს მეორე მსოფლიო ომისას, უსურვოთ დღეგრძელობა, ჯანმრთელობა და ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ბედნიერ დღეს გისურვებთ. შეხერა ლამაზია და ეს პატარა სამოთხე შეხერა ლამაზია Kaukasia, da patara samoa.